აჭარაში, კახეთსა და იმერეთში სახელმწიფო საპილოტე პროგრამას იწყებს. საუბარია მიუსაფარი და მიკედლებული ცხოველების პოპულაციის მართვაზე. სამივე რეგიონში მდებარე თავშესაფრებში შესაბამისი ინფრასტრუქტურა უკვე მოწყობილია. ვაკო მეზურნიშვილის რეპორტაჟი. გამოწვევად ქცეული მიუსაფარი და მიკედლებული ცხოველების ქაოსური პოპულაციის სამართავად მთავრობის განკარგულებით საპილოტე პროგრამა შეიქმნა. პირველ ეტაპზე კახეთის, იმერეთისა და აჭარის რეგიონებში სურსათის ეროვნული სააგენტო 9000 უპატრონო ცხოველს გადაიყვანს თავშესაფარში, რისთვისაც შეძენილია 20 მანქანა და აყვანილია 40 თანამშრომელი. ხდება ცხოველების პროფილაქტიკური ვაქცინაცია ცოფზე, მისი კასტრაცია, სტერილიზაცია ვეტერინარული ზედამხედველობის ქვეშ და შემდგომ მისი დაბრუნება საწყის პოზიციაზე მიმდებარე ტერიტორიაზე. აღნიშნული პროცესი ხელს უწყობს ხუთი ცხოველების პოპულაციის მართვას და პრევენციული ღონისძიებების გაძლიერებას ცოფის მიმართულებით. სამივე რეგიონის თავშესაფრებში საჭირო ინფრასტრუქტურა უკვე მოწყობილია. მალე მათ ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინებიც გადაეცემათ. სურსათის ეროვნული სააგენტო ყოველწლიურად 300,000 კატასა და ძაღლს ცოფზე უფასოდ ცრის. 2012 წელთან შედარებით ცხოველებში ცოფის შემთხვევები 80%-მდეა შემცირებული. პროექტის ბენეფიტებს წარმოადგენს ცოფის დაავადების გავრცელების შემცირება, საზოგადოების ჯანმრთელობის უზრუნველყოფა, მოსახლეობის დაცულობის უზრუნველყოფა, შინაური ბინადარი ცხოველების მიერ აგრესიული ფონის შემცირება. ადამიანებზე და განსაკუთრებით ბავშვებზე არსებობს შინაური ცხოველისგან ისეთი სახიფათო დაავადებების გადადების რისკი, როგორიცაა მაგალითად ცოფი ან ლეიშმანიოზი. ქვეყნის მასშტაბით შარშან ცოფის 26 შემთხვევა გამოვლინდა. მიმდინარე წელს კი დღემდე მხოლოდ 4 შემთხვევა ფიქსირდება. ნიშნებია კი ყურებზე ყველას უკეთია თუ ვინიცობა არ არის აცრილი, მიყავთ მოდი სპეციალური მანქანა, ბევრჯერ შევსწრებილი რა გაჩერებულან დაუჭერნიათ წაუყვანიათ და მეორე თუ მესამე დღეს მოუყვანიათ ისევ. კინოლოგების შეფასებით სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული მიუსაფარი კატებისა და ძაღლების პოპულაციის მართვა ხელს შეუწყობს ცხოველებში დაავადების გადაცემის პრევენციას და უზრუნველყოფს ადამიანების უსაფრთხოებას. მივესალმები ამ კანონს, რომელიც შეეხება ქუჩის ძაღლების სტერილიზაციას და კასტრაციას და არა მარტო ქუჩის ძაღლების, ასევე პატრონიანი ცხოველების, რადგან არ მოხდეს ასეთი უკონტროლო გამრავლებები, რის შემდეგაც ქუჩაში ძალიან ბევრ ჯიშიან ძაღლებს ხედავთ. მთავრობის სარეზერვო ფონდიდან მიუსაფარ ცხოველებზე ზრუნვისთვის 5 მილიონ ლარამდე ბიუჯეტი გამოიყო, რომლის მეოთხედი თანხაც გურჯაანის, ქუთაისისა და ბათუმის მუნიციპალიტეტებისთვისაა განკუთვნილი.